ჯორჯ, რამდენი ლარი გყოფნის თვეში? რა ჩნეს აცხოვრო. ნუ საერთოდ რამდენი უნდა იმყოფინოს, აი, რავი, ახალგაზრდა ადამიანმა თვეში? მე ხა მინიმალური საცხოვრებისთვის 4-5 000 ლარი მინიმალური. კარგ შემთხვევაში ხა ტაილანდში მაგალითად 10-12 000 ლარი. მე ერთი ვიდეო შემხვდა ახალგაზრდებზე, ანუ რამდენად უამბიციო ახალგაზრდები ყავს, აი ძალიან გამიტყდა. ანუ 1500-იო, 1200-იო ზოგმა, მაქსიმუმ 2000. რო ვიყავი, მაშინ ვყოფნი და. შენზე ბევრად უფროსები იყვნენ, რამდენის ხარ? 19. 19-ის. და ახლა რამდენს გამოიმუშავებ? სადაც გააჩნია, საშუალოდ 15, 18, 20. 20 ყველაზე კაი თვე ოღონდ ახლა 20 000 ყოველ თვე არ მაქვს. მაგრამ მინიმუმ 10 გაქვს. მინიმუმ 10 მაქვს. ანუ კომფორტულად რომ იგრძნო თავი, რომ შემდეგ თვეშიც რო რამე 10 000 უნდა ქონდეს. 19 წლის ასაკშიც. მინიმუმ. მინიმუმ. მადლობა რომ ეგეთი ახალგაზრდებიც არსებობს საქართველოში. პრინციპში ტაილანდში უკვე.